თბილისში ნინო ჩხეიძის ქუჩაზე საცხოვრებელი სახლის ნაწილი ჩამოინგრა. საბედნიეროდ არავინ დაშავებულა. შენობა ორ საუკუნეში თვლის და კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსიც აქვს, თუმცა მის რესტავრირებაზე წლების განმავლობაში არავის უფიქრია. ჯანგოებებს გამგეობა მხოლოდ იმით ეხმარება, რომ ჩამონგრეულ სასუფთავებს მანამდე კი ოჯახ სახლში შესვლა ფანჯრიდან უწევს. ჯანგოევების სახლში შესვლას ახლა მხოლოდ ფანჯრიდან ახერხებენ. ნინო ჩხეიძის ქუჩის 37 ნომერში ორსართულიანი ავარიული სახლის ნაწილი დილის 5 საათისთვის ჩამოინგრა. მიზეზი ძლიერი წვიმა გახდა. არავინ დაშავებულა, თუმცა შენობაში მცხოვრებ მოხუცებს გარესამყაროსთან კონტაქტი უჭირთ. ჩვენ ვერ გამოდივარ სახლიდან. აი ცოტა ეგრევარ, ვერ გამოდივარ. ყურადღება გვაქვს, გუნია, რას გაქვს ლაპარაკი. მოსახლეობა ამბობს, რომ შენობა მრავალი წელია ავარიულია. დახმარებისთვის ხელისუფლებას არაერთხელ მიმართეს, თუმცა სახლის ვერც რესტავრაცია მოხერხდა და ვერც შენობიდან მათი გაყვანა. ვითარებას ამძიმებს ისიც, რომ ჩხეიძის 37 ნომრის მეზობლად მშენებლობაა დაწყებული, რის გამოც ავარიული სახლის საფუძველი ახლა მძიმე მდგომარეობაშია. მოსახლეობა შიშობს, რომ გადარჩენილი კედელი შესაძლოა ნებისმიერ დროს ჩამოინგრეს. მერიაში მივედით, აზრი არ აქვს. მისა და საჩივარში დაწერა აზრი არ არის, იმიტომ ყურადღებას არავინ არ გვაქცევს. რამდენი წელი ყოველ წვიმა შეიძლება რაღაცები ხდება. სახლი ჩხეიძის 37-ში ორ საუკუნეზე მეტ სიცვლის და კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს. ამიტომ ვერც ინვესტორების მოძიება ხერხდება და ვერც მისი რესტავრაცია. სახლის ჩამონგრეული ნაწილის გასუფთავება უკვე დაწყებულია. ჩუღურეთის რაიონის გამგეობაში აცხადებენ, რომ ნინო ჩხეიძის 37 ნომერში მცხოვრები 4 ოჯახისთვის მხოლოდ ამის გაკეთება შეუძლიათ. თუმცა არ გამორიცხავენ ზეთ და დაცვის ეროვნულ სააგენტოსთან შეთანხმებით შენობის რესტავრაციაც დაიწყოს. მაქსიმალურად დავეხმარებით მოსახლეობას, რომ კატანელი იყოს ის ნანგრევები, რომელიც არის გავასუფთავოთ ნაწილი ტერიტორიისა, კულტურის და ძეგლთა სამინისტროდან ავიღეთ ნებართვა ნაგვის გატანაზე. რავის კულტურის და ძეგლთა სამინისტროზე არის დამოკიდებული ნებართვის გაცემა, რომ მოხდეს სახლის დემონტაჟი. ჩხეიძის ქუჩაზე სახლის ნაწილი გამთენიისას ჩამოინგრა. გაწმენდითი სამუშაოები უკვე დაიწყო. ეზო სუფთავდება, თუმცა ჩხეიძის 37-ში მცხოვრებ მოსახლეობას ცხოვრება კვლავ შიშის ქვეშ უწევს.